ამჯერად გვაქვს ფუნქცია, რომელსაც ვაბრუნებთ ვერტიკალის გარშემო, ანუ აი ამის გარშემო დავატრიალებთ, ცოტა უკეთ გავაკეთებ, აი ამის გარშემო გვინდა ვაბრუნოთ აი ეს ფუნქცია. ოღონდ, საინტერესო ის არის, რომ როცა ამის გარშემო ვაბრუნებთ, ხო, აი ამ ღერძის გარშემო ვაბრუნებთ, რეალურად ეს ბოლო წერტილიც კი რაღაც მანძილზე ბრუნავს, ხო? და შესაბამისად გვაძლევს აი ესეთი წაკვეთილი კონუსის მსგავს ფიგურას, მაგრამ ნუ თვალ კონუსი არ არის, ხო, კონუსი იყოს სწორი იქნებოდა. რაღაცა ესეთ ფიგურას გვაძლევს, ჯამის ფორმა რომ აქვს, მაგრამ ძირიც არ ექნება ცხადია, ანუ ეს ნაწილი ცარიელი არის, ხო? და გვინდა ვიპოვოთ როგორი არის ამისი მოცულობა. ახლა იმისთვის რომ მოძებნოთ ამის მოცულობა, ისე სტანდარტულად უბრალოდ ავიღოთ რაღაც დისკი, ხო? რაღაც დისკი ან დისკო. აი ესე. მიუცეთ გარკვეული სისქე ამას, ხო? რაღაც, ну, შეგვიძლია სიმაღლეც დავარქვათ, მაგრამ უფრო ინტუიტიურია სისქე უწოდოთ. რაღაც სისქის დისკო გვინდა ავიღოთ, ეს სისქე იქნება D Y და ამას ექნება თავის ფართობიც, ხო? ამას ექნება თავისი ფართობი და რაღაც რადიუსიც უნდა გავიგოთ ეგ ფართობი. და საბოლოო ჯამში თუ გვინდა რომ ვიპოვოთ მოცულობა, უნდა გამოვსახოთ როგორ გამოიყურება ერთი ნებისმიერი დისკის ფართობი, უბრალოდ მოცულობა, ესე იგი A Y-ი დავარქვათ, მოდი, ფართობს, იმიტომ რომ აშკარად Y-ზე დამოკიდებული იქნება, ხო, ეს ფართობი. და ეს უნდა გავამრავლოთ D Y-ზე, ეს მისცემს სისქეს, ანუ ეს არის მოცულობა ერთი დისკის და თუ მინდა რომ ვიპოვო მთელი ამ ფიგურის მოცულობა, მომიწევს მოვძებნო უკვე ინტეგრალი, ხო? და ნუ თქვათ, აი აქ ეს წერტილები არის -1 და 3, ესე იგი -1 -დან 3-მდე, მაშინ ინტეგრალიც იქნება -1 -დან 3-მდე, ხო? და თვითონ აი ეს წევრი, რომელიც არის ფართობი, ეს AY, რომელიც არის Y-ის ფუნქცია, რეალურად არის P გამრავლებული R Y-ის კვადრატზე, ხო? ანუ რეალური კითხვა, ნამდვილი კითხვა არის თვითონ R-ი, რისიტორია. ანუ თუ მოვძებნეთ R-ი როგორც ფუნქცია Y-ის, მაშინ ვიპოვით უკვე ინტეგრალსაც, იმიტომ რომ უბრალოდ ჩასასმელი გვექნება აქ. ახლა მოვიფიქროთ, ეგ R-ი როგორ გამოიყურება და მაგას მოდი დაუკვირდეთ აი აქ. ესე იგი, ეს გამოსახულება არის Y-ი ტოლია X კვადრატს -1, ხო? მე რეალურად მინდა გავარკვიო აი აქ ნებისმიერი Y-ისთვის რისიტორი არის X-ი. ხო, ანუ ნებისმიერ ამ Y-ს რომ ავირჩიო მაგალითად, ფუნქციის წერტილს რომ ავიღებ ამ Y-ისთვის, X-ი რა არის? ანუ აი სად ვარ X-ში, ხო? ამისთვის უბრალოდ გადავაკეთოთ ალგებრულად ეს გამოსახულება. X კვადრატი არის Y-ს პლუს 1. ანუ X-ი არის ფესვი Y-ს პლუს 1-დან, ფესვი Y-ს პლუს 1-დან. მაგრამ ერთი რაღაც რასაც უნდა დავაკვირდეთ არის ის, რომ რადიუსი და X ერთი და იგივე არ იქნება. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს აი ამ ღერძის გარშემო ბრუნვისას რა არის რადიუსი, ხო? ნებისმიერი დისკი რომ ავიღო. ანუ როცა ვაბრუნებთ ამ ფიგურას X ღერძის გარშემო კი არ ბრუნავს, ბრუნავს ამ ღერძის გარშემო. შესაბამისად, მე აი აქ დამჭირდება რომ კიდევ აი ეს 2 დავუმატო X-ს, ხო? ანუ აი ეს არის X-ი რაც ვიპოვე, ეს არის კიდევ 2 რაც უნდა დავუმატო, იმიტომ რომ აი აქ ხედავთ რომ X-ი უდრის -2-ში გადის ეს ვერტიკალური ღერძი, რის გარშემო ხდება ბრუნვა. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, თუ მაინტერესებს რაღაცა კონკრეტული Y-ის მნიშვნელობისთვის რადიუსი რა არის, ცალკე ვპოულობ X-ი რა არის მისთვის, ხო, X მნიშვნელობა. და აუცილებლად ვამატებ კიდევ 2-ს მაგას, იმიტომ რომ X ღერძიდან 2-ით მარცხნივ ბრუნავს ვერტიკალის გარშემო. ესე იგი, მინიმალური რადიუსი გვექნება 2 და მაქსიმალური გვექნება, ნუ სადამდეც მივალთ იმდენი, ხო? ანუ X-ი უდრის 3-ისთვის, რაც იქნება X-ი, კერძოდ Y-ი უდრის 3-ისთვის, რაც იქნება X-ი. შესაბამისად, შეგვიძლია დავწეროთ, რომ რადიუსის მნიშვნელობა, ანუ უბრალოდ რადიუსი როგორც Y-ის ფუნქცია, არის Y + 1 და ამას დამატებული ყოველთვის 2. და შესაბამისად, მაშინ მოცულობა ტოლი იქნება P ინტეგრალი -1 -დან 3-მდე ფესვი Y + 1-ს დამატებული 2, ეს არის რადიუსი, კვადრატი, ესე იგი PR კვადრატი, ხო? ეს არის P, ეს არის რადიუსი, ეს არის კვადრატი, PR კვადრატი არის ერთი დისკის ფართობი და ჩვენ გვინდა ინტეგრალი ავიღოთ, რომ ნახოთ საერთო ჯამში ფართობი კი არა, ბოდიში, მოცულობა, ესე იგი PR კვადრატი არის ფართობი, მაგრამ DY-თან ერთად არის მოცულობა. ეს მთლიანად აღებული ინტეგრალის გარეშე არის ერთი დისკის მოცულობა და ინტეგრალით არის ყველასი ერთად, ანუ პრაქტიკულად მთელი ფიგურის მოცულობა. და მოდი ეს მოცულობა დავთვალოთ მომდევნო ვიდეოში.